გამარჯობა. დღეს ჩვენ სტუმარი დიდი მაუნჩარი გახლავთ. თბილისის დინამოს ყველაზე ტიტულოვანი კაპიტანი მაუნჩარ მაჩაიძე. ეს კი სარბიელის პოდკასტია. ფორმა არ ქონდა და რა უნდა გქვია ვითამაშეთ ტოტენხემის მაისურს. ეს გუნდი როგორ იქნებოდა ძლიერი, როგორ მოიგებდა ამდენ რაღაცას თუ? როგორ მოიგებდა თო? 10 ნომერს პას არ მისცემ ეხლა რა ვიცი. მაგრამ ბრაზილიელებს ისეთი ჰქონდათ მაშინ სახელი რომ ბრაზილიასა უნდა წაგეკო და ანუ ფაქტიურად როგორც მესია ეხლა რომ დავალებას არაზე რაც გინდა კენი ისე იყავით თქვენ ესე ვიყავ წებო ქონდა ადამიანს ფეხზე რა ეს ბურთი მიეწებებოდა და მორჩა რა არც იქით გადავარდებოდა არც აქით გადავარდებოდა ბატონო მაუჩარ გამარჯობა გამარჯობათ გვიხარია რომ ჩვენ სტუმარი ხართ ესე დიდი ფეხბურთელი ოდ პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ რა კი ბატონო კი ბატონო ერთ კითხავთ რაც ბაიენაზე მადგას და უნდა კითხოთ ეხლავე და ეხლა რო მესი, ნეიმარი, ბაპე და ესენი წინავენ. პარკ დე პრენს გულის ხო? დიდი გაქვთ პირველი გოლი გატანილი. პარკ დე პრენსის სტატიაზე მოს პირველი გოლი. გახსნის თამაში. კი ბატონო. მაშინ ირაკლიევაში შეიხო სტადიონზე ესრებოდა მატჩს და მომილოცეს ბატონო მანუჩარო და მე პირველი გოლი პარკ დე პრენსის სტატიაზე მე გავიტანე. და ახლა როგორი განცდა გეუფლებათ რო უყურებთ მესი თამაშობს ბაპე და ვარსკვლავი მსოფლიო ფეხბურთს ხო კი ბატონო და თქვენი გოლით გაიხსნა ის სტადიონი ნუ რაღაცა ტკივნე ის არის რა სხვადასხვაშორის კარგი ისა მაქვს მე ესე იგი აი ამ იმის გამომდინარე რომ ესეთი ფეხბურთელები თამაშობენ იმ სტადიონზე სადაც მე პირველი გოლი გავიტანე სიამოვნებს ანუ ძალიან სასიამოვნო იყო მესი 2000-ში გაიტანეს ეს იყო ოლიმპიური ნაკრებების თამაში ხო საფრანგეთის და საქართველოს კავშირის ოლიმპიური ნაკრების თამაში იყო იყო პარ დე პრენსი გოლიცა და გოლიც რა ცაციათიში ხო ხო ცაციათი ლამზერტი ბიჭო აი შორი რატო უღაც მახსოვდა რომ ძალიან შორიდან დავარტყიდა მე ხრა ტელევიზორში ნახე არის 130 მეტრი და ხო და რაღაცა ეხლა უფრო სხვანაირად ეხლა სხვანაირად მომეჩვენა მაგრამ მე მგონი შორი და დარტყმა იყო არა ნუ საჯარიმოს გარეთ არის კაი ერთი 5-10 მეტრით ალბათ არა დაახლოებით არის 20-30 ხო მაშინ თავს რა იყო გუცეევი ნოდია და ბლახი კაი ბატონო მარჩად ერთი წლით ადრე სომხებს გაუტანე ხო რაზდანზე რავიცი ალბათ ესეთი მეტი მქონია რომ ახალ სტადიონზე დავინახავდი უნდა გამეტანა გოლი რაზდანის გახსნა იყო ის სხვადასხვის ერთი გოლი კიდე როსტოვში მოს გატანილი როსტოვის კას სტადიონი გახსნა გახსნა იყო აქ რაზდანზე გაიტანეთ კი ბატონო თქვენ ხო თქვენ გაიტანეთ პირველი თუ თქვენ გაიტანეთ პირველი არ სხვა გუნდის ფეხბურთელი ეს არათი არათი იყო ხო ეს იყო მეორე და მესამე თამაში იყო და მე რო გავიტანე და აი როსტოვში და იმაში პარდეპრესე პირველი თამაში ხო და მაჩა ესეთი ლეგენდა არის ასე ვთქვა შეიძლება არც ნამდვილი ამბავია რომ სომხებს რაზდანს რო ხსნიდნენ ჩაუფიქრებიათ რომ პირველ გოლს მასპინძლებიდან ვინც გაიტანს და სტუმართაგანო ორივე სახელი ამოვტვიფროთო სტადიონზეო რა და სომხებისგან გაუტანია კოვალენკოს არარატის ფეხბურთელი იყო და მაუნჩარ მაჩაიძეს და მე რე იფიქრეს არც ერთიაო სომეხიო და არ გვინდაო რა აღარის და და იქ როგორი ამბავია ეგ თუ ერევანში როგორი გოლი ო ერევანში ეგიც სხვადასხვის ცენტრის აწამოვიღე ბუთი მოგვაწყვე სამი კაცი და ზაშტრაფროვი შტრაფროვის გარედან დავარტყი ცხრიანში მაღალი ბურთის ხო აბრამიანი დაკარში და გაუტანე მაშინ აბრამიანი მაგათი კარგი ცნობილი მეკარე იყო და იმ დროს ხო მაგარი მხეცი არარატი იყო ჩემპიონთა თასის მეოთხე ფინალში გავიდნენ იქ ბაიენს ეომეს და პირველ წრეში 4-0 მოუგეს დინამოს თბილისში ხო პირველ წრეში მაგ უნდა მეკითხა იმათ მოიგეს 4-0 ამ 4-0 მოიგეს მაგრამ წუზერმა გააკეთა შეცვლები არასწორი მაგალითად ფილოს კანდელაძე დააყენა ორ ნომრად მე პრომოტა კრაიზა და კრაიზა დააყენა და თუ ეშა პეტრიაშვილი ნახევარმცველი დააყენა ცენტრში და ებრალიძე მარცხნივ ვინ იყო მცველი მაშინ კაჩალინი კაჩალინი
ამ სიმაღლე მარჯვენა მცველი მე არ მინახია. ხო, ხო და აი სამწუხაროდ ეგეთი არ მოხდა და რა ხდებოდა ხოლმე რა ამ ასეთი ისინი შესობებს წნელისგან. და მის საპასუხო თამაში იყო ის ერევანში. საპასუხო თამაში იყო ერევანში, რომელიც ჩვენი გამარჯვება დამთავრდა. ბატონო, ამ მომჩარო თავიდან დავიწყოთ მაშინ. კი ბატონო. რაც ყველაზე უფრო იმას მიშვებოდა, მადგაიანზე თქვენ. აი ბატონო. გავიგეთ ეგ ამბავი. როგორ დაიწყეთ კარიერა, როგორ დაიწყო თქვენ? ჩემი კარიერა? ნუ ეს კარიერა დაიწყო შემდეგნაირად. ყურამეთ სკოლაში მივედი. ნახალოკაში. ნახალოკაში. ხო და იქ თამაშობდი შუდრასთან, შუდრა იყო ტრენერი, იყო ვანო შუდრა და ბელჩიმს არ უნდა და ჩვენი მიყვარა, მაგრამ ჩემი ძმა დაიწყო ტირილი და ტიროდა დღე და ღამე ტიროდა და წამეყოლი დედაო და შუდრამაც გამოგვიგზავნა კაცი და გითხრა რომ ეს მაჩაიძე მომიყვანეთ მეო. ყველ მაჩაიძე თუ გოჩაზე? ორივე, ორივე. ჩვენ სახელი ქონდა რომ ძალიან ისა კარგად მოატაობდეთ და მივიყვანა შუდრასთან. წნედა და აა რომ მივედით ჩემი დედა ჩემი მივიდა შუდრასთან უთხრა რომ ძალიან თხოვთო დაიწუნეთ რა. ჩემი შვილები იყო. ხოდა ვითამაშე და თამაშის მერეც მივიდა ეს ჩემი დედა უთხრა რომ დაიწუნეთო და არაო შენიჭრი მე მომავალში როგორ დავიწუნე მე მაჩაიძეს არ დავიწუნებო და ეგრევე ჩამრიცხა გუნჩი და იმის მერე დავიწყო ფეხბურთი. ხო და თამაშობდი ამ 95-ე სკოლაში შუდრასთან გვარჯალაძესა და შემდეგ ა 4-5 წლის შემდეგ გადავედით ფეშემეში. ფუტბოლის სკოლა მალტიოშე და ნაკრების თამაში ჩაატარა სალავიომა ხოილოშიტა და სალავიოთმა ჩაატარა ისეთი დახურული მატჩი დინამო სტატიოზე თბილისის დინამოსა და ფეშემეს გუნდ შორის. ხო და მაშინ ჩვენ წინამდებ თამაშობდნენ ძირითადად შემადგენლობა თბილისის დინამოსი, მეტრეველი, მესხი, ნოდია, ასათიანი, სიჭინავა, ეს კუტიოაძე, დასვაში იყვნენ ჭელიძე, რეხვიაშვილი, ხურცილავა და ასეთი ხალხი და თამაში ჩემ წინამდებ თამაშობდა იამანიც. ანუ მთელი 64 წლის ჩემპიონი დინამო. კი ბატონო, კი ბატონო და ხო და ბიჭო რაღაცა ისე წავიდა თამაში რომ მოულოდნელად თამაშამდე დაჩენილი იყო 15 წუთი და თბილისის დინამო აგებს 2:0. თქვენ ხوار გაგიტანიეთ? არა, მაგრამ ეს ის ისახეს ეჭე მახსოვს ვახტანგაჭელიძე ისახდა რომ ბიჭო ეს რა მაჩაიძე რა არის კაცო დაიჭირეთ ეს კაციო რა ის ხوار არის ბეგებაური ხوار არის ხო და 2:0 ვიგებთ და ბოლოს გადააჭარბეს ამბავი 5 წუთის ზედმეტი გვათამაშეს და წავაგეთ 3:2. ა ბიჭებმა. ხო ამ ბიჭებმა. ნუ მაგდა რამდენი სიყავით 15 15 წუთის ბიჭები. და საბჭოთა კავშირის ჩემპიონებს. ხო და ეგრევე აბიყარა იმან სალავიომა რომ მაჩაიზე ზავტრა პრეხაზი და სტადიონო. სხვაცა იყოს ვინმე. ვარ თუ გოჩანს ბადამა. მე. და იმ გუნდიდან სხვა იყო. ხო, ამ გუნდიდან მე და ჩვენი ნახევარმცველები და კიდე ორი ერთი ცენტრალური მცველი და ორი ცენტრალური მცველი აიყვანა სალავიმა მაშინ. ხო და მე დავიწყე თბილისის დინამოში. თბილისის დინამოში დებიუტი გახსოვს ბატონო? ჩემი დებიუტი შედგა ტაშკენტის სპარტაკოსთან. თბილისში. 67 წელს. რაღაცა მე შევდა დაიწყო თამაში და ჩვენები თამაშობდა და ნიჩია მიდიოდა თამაში და სალავიმა ბოლოს 15 წუთი გამომიშვა და მითხრა მანუშა დავაიზახადე და ბიდინასებია იგრუ და ნუგიშინია შენ არაფერს არ გეშოდესო და გამოვედი თუ არა და შეუტიეთ და დრებლინი გავაკეთე და ერთი ტოლი მოიკითხე მაშინ თქვენში არის და სადებიუტო თამაში არა, მე არ გამეტანე, მაგრამ მე შეტევა დავიწყე. ა, გაატანე. დრიბლინგი გავაკეთე. ხო და აი ესე და მე დაიწყო და დაიწყო ფეხბურთი.
და კაპიტნის სამკლაური რო შეგაბეს პირველად გახსოვთ ეგრე. კი ბატონო. ნუ მაშინ ტრენერის ქუჩემი გუნდის კაპიტანი იყო ვახტანგ ჭელიძე. მაგრამ ისე მოხდა რომ შუა სეზონში დაიმტრა ვახტანგა. ვახტანგ ჭელიძე და მე ემარა ჩვენმა ტრენერმა ახალგაზრდა თქვა რომ მოიწვია გუნდი და მაჩაიზე იქნება კაპიტანიო და მე მეც ვიყავ. აა თვითონ თქვა ერთპიროვნულად თუ გუნდმა აგიჩია. არა, არა. ახალგაზრდა დამნიშნა. და დაგნიშნა და 5 წელი იმის ხერხი გუნდს არ წაუგია. 5 წელი თბილისში არ წაგვიგია. მაგრამ მანამდე ცოტა რთული პერიოდი ქონდა ხო გუნდს ორი თვე დაუთვალე. მერვე და მეცხრე დღეზე გავედით და მაგრამ ახალკაცი რომ მოვიდა მაშინ ახალი თაობა წამოვიდა კარგი იაკუშინმა დააყენა ხალხი. ხო და მე იაკუშინი მოხსეს და ახალკაცა რო ჩაიგდო ხელში გუნდი მიაღწია ესე წარმატებებს. უნიკალური მოვლენა არ არის 5 წელი გუნდ სახში არ წარმოვიდა 57 თამაში დავა კონკრეტოდ და არა ბიჭო 92 თამაში და არა სახში ვამბობ სახში სახში კი ბატონო ეს უკვე ბატონი მანჩარი აღარ იყო მაშინ თბილისის დინამოში სპარტაკთან და რატომაც ძალიან ცუდად სპარტაკმა დაიდო ჩვენცო ძალიან ცუდად დაემთხვა სპარტაკთან შეწყდა ეს სერია და ეს გამოდგა მანჩარ მაჩაიძის ერთ-ერთი ბოლო მატჩი ხო თუ კი ბატონო მაგრამ მე ესე მახსოვს რომ ჩვენ 92 თამაში ვითამაშე თბილისში არ წაგვიგია ეხლა რო ტოპ გუნდებს რო უყურები მიკვირსო ამ ხელა ფთანხებს უხდია ამ ხელა მომდენი ფასიღის ეს ტოპ გუნდების ვარსკვლავები და 5 წელი წადი ჩვენ არ წაგვიგია თუ 92 თამაშიდან 72 ვითამაშეთ ნიჩია მოვიგეთ და 20 ნიჩია ვითამაშეთ და რა დონეს გუნდები არ გადა რა ჩამოსული დინამო მოსკოვის დინამო მოსკოვის სპარტაკი კევის გუნდები იყო 7 გუნდი იყო პირველობაზე და მოსკოვის გუნდები რამდენი იყო აღარ მოვთვლი და ერევნის არარატი იყო ეს არა საერთაშორისო ცხოვრებული ხმება ამ იმაში. კი ბატონო, კი ბატონო. აა 92 მატჩი არ წაგვიგია. და როგორი კიევის დინამო ახლა იქამდე ერთი წლით ადრე სუპერთასი ორივე თან ბაიერნს ხომ მოუგო, თან თასების თასი მოიგო პირველი საბჭოთა გუნდი რომელმაც მოიგო. ხო, აი კიევის დინამო რომ მოიგო ეს მატჩი ბაიერთან, მერე მე ჩვენთან ხონდა თამაში და ჩამოვიდა აქ ბლახინი აკრდათ, ხო და ჩვენ მოუგეთ თასე მაგათ. გაბრეკილები ჩამოვიდნენ. კი ბატონო, ძალიან ამაყათ მოდიოდნენ და ჩვენ მოუგეთ მაშინ. ბატონო მანუჩარ, არსებობს ასეთი ფოტო წეღანაც ლაპარაკობდით სანამ სტუდიაში შემოვიდოდით გრასოპერსთან შეხვედრაში, სადაც თქვენ გაქვთ ბურთი და გარშემო 7 გრასოპერსის ფეხბურთელი არის თუ არ ვცდები. აი ბოლოს ამ ბოლო წლებში დაუწყეს ასეთი ფოტოების გადაღება მესის, ინიესტას და ნუ აქ ჩვენ ლაპარაკობთ ერთი 40 წლის წინანდელ ფოტოზე. მანამდე კიდე ასეთი არის სიომა ბარკაიას ფოტო არსებობს ასეთი ბარკაიას პლაჟზე ძახიან იმ ფოტოს და აი თქვენ გაქვთ ასეთი უნიკალური ფოტო. ბატონი მანჩარი იყო უნიკალური ტექნიკის პატრონი, საოცარი დრიბლინგი იცოდა და მოკლედ მოწინააღმდეგეები ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ბურთს ვერ ართმევდნენ. იმ შეხვედრაში გრასოპერსთან წითელი მაისურები გეცვათ და რატო? ბატონო, ჩვენ რაღაცა ისეთი რაღაცა არა ტრადიციული დინამოსფერო. არა ტრადიციული. ჩვენ დაგოვიწყდა ეს ფორმა თბილისის დინამოს დაგოვიწყდა ბაზაზე. გვანე ფორმა. ხო და ჩვენ მოგვიტანეს ფიზიკური ინსტიტუტის ფორმები. ტოტენჰემთანაც იგივე მოხდა, ოღონდ ლონდონში იქაც წითელი ფორმა. 2 საათით მივდიოდით სტადიონზე და ბრომივედით ფორმა არ ქონდა და რა უნდა გვეკითხეთ ტოტენჰემის მაისურს. სათანადო თუ მესამე ფორმა გეთო ტოტენჰემს. აი ბატონო მანუჩარ, იქ რა მოხდა ციურიხში გრასხოპერსთან? ლეგენდებია, ძალიან ცუდი მსაჯობა იყო და იქნებ რო გითხრათ აი. ძალიან კიტაბჯიანი იყო მაშინ. საჯი ყო და პრეშიოტე 00 და დანიშნა რაღაც ჯარიმა თუ პენალის შედა და ხინჩაგაშვილმა შეაფურთხა ამ ფსაც და გააგდეს და წავაგეთ კიდევ ორ ტესტამაში.
ხო, ტენდენციური მსაჯობა იყო. ხიჭეგაშვილმა გადააფურთხა, კი, მსაჯისთვის არ შეუფურთხებია მახსოვს ეგ მომენტი. და რაღაც მე მგონი ხელი დაუქნე. ეგ ვიდეო კადრი არის. ხო, რაღაცა ესეთი. მაგრამ ხო არაფერი არ არის. მარტო გოლებია და ეგ ვიდეო კადრია ხიჭეგაშვილს რო აძევებენ. ხო, თავი ვერ შეიკავა მოკლედ ხიჭეგაშვილს, მაგრამ ნუ მსაჯობა აშკარა ტენდენციურია. თუმცა იქამდე ინტერიგა აგდეს, ხო? ბატონო, რა უნდა გეთქვა? აი ეგ ჯანი, რა ჯანითაც თამაშობ. ბავშვობიდანვე მოგდებდა თუ ესე ვარჯიშმა მოიტანა? არა, ვარჯიშობდი მე, ვარჯიშობდი გირებით, შტანგებით და ძალა. ეხა დარვი ხარ ტიპოდრომზე კიდე? არა, ეხლა ვიღარ ვეთოთ. მე ერთი 10 წლის წინ ბოლოს რო შევქვი ტიპოდრომზე შევქვი. ხათაშორის მე კარგად. თორმაში ვიყავი 68 წლამდე, 69 წლამდე. ეხლა ვარ 73 წლის და ერთი ორი თვე ეს ორი წელიწადი ავატყობ ცოტა. ხო და აი ამ კოვიდის კოვიდი ის რა იყო? ეხლა რო არის ავატყობა, აი მაგის ეს ორი წელი არ მეორჩი. ა მაგის ამ პერიოდში ხო რაც კოვიდის პერიოდი. ბატონოჩა, ერთი ასეთი ისტორია ვიცი და მინდა გადავამოწმო თქვენთან რამდენად მართალია. ალექსანდრე ჩივაძე თავიდან თამაშობდა ნახევარდამცველ. ნახევარმცველი იყო კი. 6 ნომერი იყო მახსოვს კიდევაც და თუ არ მეშლება დონეცკის შახტიორთან იყო თბილისში თამაში, როდესაც დაშავდა ჭელიძე მე მგონი. და იყო საკითხი ვინ დადგებოდა დაცვის სცენაში. მე ვიცი ესეთი ვერსია და აი თქვენ მითხარით მართალია თუ ტყუილი. ბატონო, რო თქვენ და დათოყიფიანი მიხვედით ახალკაცთან და თქვენ ურჩიეთ ახალკაცს საშაჩივაძის ცენტრალურ ფულად და ეს მართალია. დიახ, დიახ. მე მივედი. თამაში იყო ნეაპოლის ნაპოლთან. ეხლა რო თამაშ ნეაპოლის ნაპოლი არის თბილისში გავანადგურეთ 2-0 მოუკეთ. ჩვენა ქონდა ნევშისა თამაში მანამდე. მე ამ ნეაპოლის ნაპოლის თამაში შემდე ქონდა ნევშისა თამაში და ხო და დაიწყო ტრენერი ისა ცველი ჭელიძე. ხო და დააყენეს რა იყო ისი მაგ სულაქველიძე თუ ჩივაძე უნდა დაგვეყენებინა. მაგრამ სულაქველიძე ახალი კადმოსული იყო იქიდან ქუთაისის ტორპედოდან და ვერ გავრისკეთ რა ეხლა და დავაყენეთ ჩივაძე და ჩავედით ნეაპოლში. ხო და სხვათაშორის ჩივაძემ კარგად ითამაშა ის თამაში და ჩვენ გავიმარჯვეთ, ჩვენ ნიჩიები გავაკეთეთ იმაში ნეაპოლში. ნეაპოლის ნაპოლთან 1-1 იქა. ხო და აი ამის შემდეგ დაიწყო ჩივაძის დადგა. ე კარგია, მწვრთნელის დიდ პლუსზე მიუთითებს, რომ ფეხბურთელებთან საუბრობდა და კომუნიკაცია ჰქონდა ამ თემაზე, რომ კი ბატონო, კი ბატონო, ვათამაშოთ. ბატონო მანჩარ, ერთი ისტორია გაქვს დინამოს სტუმრობაზე ინდონეზიაში. თუ არ ვცდები. დიახ. რა მოხდა იქ? ბრაზილიურ გუნდს ეთამაშებოდა, ბრაზილიურებს. კი, ტურნირი თბილისის დინამო სეზონის შემდეგ აკეთებდა ტურნეებს სხვადასხვა ქვეყნებში. ერთ-ერთი ტურნე იყო ინდონეზიაში. ისეთი პერიოდი. ეგ საჩვენებელი ტურნე იყო თუ მოსამზადებელი? ინდონეზიაში. ინდონეზიაში. წინა სასეზონო თამაში რო ჩავედი ჩვენ იქა გავოცდით. ლუჟნიკების სტადიონი, ზუსტად ლუჟნიკების სტადიონის პროტოტიპი იყო იქ აშენებული. აი, ჯაკარტაში? ხო, აბა. აი, ზუსტად ესეთი სტადიონი. ანუ ის გეგმა, რაც ლუჟნიკებში იყო, ის იმ გეგმით იყო აშენებული ეს სტადიონი და გავედით და სამი თამაში ჩავატარეთ ჩვენ. პირველი იყო ინდონეზიის ნაკრებთან, მეორე ბეკა კოპენჰაგენთან და მესამე იყო ბრაზილიის კუზეიროსთან. პირველი მატჩი მოვიგეთ 6-1 ვიგებთ პირველ ტაიმში და მეორე ტაიმში 6-3. და დამთავრდა და მაშინ ინდონეზიის ნაკრებში თამაშობდა ტაჰამატა. თუ გახსოვთ თქვენ სტანდარტის ტაჰამატა. სიმონ ტაჰამატა. ხო და 6-3 მოვიგეთ. მე მოუგეთ ბეკა ჰოპე კოპენჰაგენს 4-1 და ბიჭო ამ დროს ჩამოვიდა კრუზეირო. კრუზეირო მაშინ მაგარი გუნდი იყო და ტოსტაო თამაშობდა, პერფიუმო თამაშობდა. ეს რომელი წელია? 70-იანების. 71 60
12. Ანუ 60-ში უკვე მსოფლიო ჩემპიონები არის. არის, არიან ბრაზილია. ხო, მსოფლიო ჩემპიონატი ის მერე იყო და ხო და ესენი თამაშობენ მაგაში. ე ბრაზილიის ნაკრების 6 ფეხბურთელი იყო კრუზეიროში და დაიწყე თამაში და ნუ რაღაც გარდამავალი უბრალოდ თამაშობდით და 6-3-1 წავაკეთ. ხო და ნუ მაშინ ცოტა იყოს გვეწყინე სამბავი და მაგრამ ბრაზილიელებს ისეთი ჰქონდათ მაშინ სახელი რომ ბრაზილიასა უნდა წაგეკო და მაგრამ მეორე დღეს გამოვიდა გაზეთები რომ ეს რა საშინელება მოხდა თბილისის დინამომ ასეთმა ძლიერმა გუნდმა როგორ წააგო სადაური გაზეთები ინდონეზია ადგილობრივი კაცო ადგილობრივი არიწოდნენ ბრაზილია რა წარმოადგენს თუ რა. ანუ დინამომ როგორ წააგო? როგორ წააგო თბილისის დინამომ? 3-1 რაულ რაულს უსიდისო მოხდა ამის დედაბატე. მოდი ხელმეორე ვათამაშოთო და მივიდნენ და სუხარტოს უთხრე ეს ამბავი. სუხარტო იყო მაშინ დიქტატორი. ინდონეზიის დიქტატორი და ჩვენ შეხვდით სუხარტოს ახლა მახსოვს სუხარტოს რო შეხვდით. ეს და ესეთი სულთა ჩინური გარეგნობის კაცი იყო რა და კაი კაცი იყო და ხო და ეს დიქტატორი კაი კაცი ვერ იქნებოდა. ხო და რა ვიცი ხელისუფალი ხელისუფალი იყო და ხო და 3-1 წავაგეთ. ხო და შტანგას მოვაკეთ ბურთები ამბავი და მართლა მაგრამ ვითამაშეთ და მაგრამ წავაგეთ. ოდა გამოვიდა გაზეთები და ბიჭო ეს რა მოხდა როგორ საქო თვითის და ამ კონსერვსა და ესე ზგუთანო მოდი მეორე ჯერ ვაღმასოთ და ამავე დროს სუხარტო გადმოგცა ჩემოდანი ფულით გატენილი პრემიალური ასე ვთქვათ გამარჯვებული სამი თამაში რომ ვითამაშე ჩვენ ინდონეზიის ნაკრებთან 500 და 500 მოკლეს კრუზეიროს ესთან კრუზეიროსთან ანუ 1,000,000 დოლარი თვითონ თამაში 500 კი ბატონო და მაშინერმა ჩვენმა წუთერმა თქვა რომ პუსპეში და მანუჩარ ორ გპე უჩიცა და ორ ხარაშოს და მათემატიკო და დავითვალე კაჩალინმა ესე იგი დავითვალე ანუ გპეში სწავლობსო და მათემატიკა კარგად იცის და დათვალოსო და აი სანამ მივიდოდით აეროპორტიდან აეროპორტში მანამ დავითვალე ეს 500,000 ფულიტო თვითონ ავტობუსში დოლარი ავტობუსში ვითვლი ბიჭებში ამაღვიჟე და დაწყობილი მქონდა ესე ვალაგებდი და დაგვაკლდა 10 დოლარი 500,000 დაგვაკლდა 10 დოლარი და მოვიტანე ჩაუბარეთ კაგებეში ხო და 10 დოლარი და გზეთად 10 დოლარი და ჩვენი გუნდის უფროსი იყო ნესტორ ხარაშვილი და იმას უკავებდი მთელი წელიწადი 10 დოლარს უკავებდი 15 კაპიკიანებით ანუ კი ბატონო ანუ 1,000,000 დოლარს ჯამში 1,000,000 დოლარს 10 დოლარი დააგდა დააგდა აი უფროსო დავითვალე მთელი წელი იყდი და არა და იყო ისი ეხლა რო ფიქრობ შეიძლება ვიღაცა მოიყვა ჩაიდო ჯიბეში რაღაცა და შეიძლება რელიქვია ეკნება და და მაკფულიდან თქვენ რამდენი შეგხვდათ ფეხბურთელი 20 დოლარი ანუ 20-დან 20 დოლარი 200 დოლარი ეს ხო 200 დოლარი და თქვენ წარმოგიდგენთ ამდენი რამდენი 500 დოლარი იმიდან რამდენი 500 დოლარი ჩამოუტანეთ 15 წელიწადში ხო წარმოიდგინეთ. აი ამიტომ არის ძლიერი გუნდი საჭირო და ამიტომ არის ძლიერი გუნდი ეკონომიკურად. აი, ხო და ამაში სახე. რატომ არის ახლა? ახლა როგ ლაპარაკობთ რომ ჩვენი ქართული ფეხბურთი დაეცა და ამბავი და აი ეს რაზგვარან ეს ბიჭები, რას ათხოვენ ჩვენი გულშემატკივრები ამ ჩვენ ფეხბურთელებს? რომლებსაც კაპიკებზე თამაშობენ ჩვენსავით გიჟები ხორი იყვნენ. ახლა სისტემა შეიცვალა, ცხოვრების სისტემა შეიცვალა, საქართველო გახდა კაპიტალიზმის ქვეყანა და ახლა სიცხვილი ფუზე არ არის ლაპარაკი კაცო. ჩვენ თუ არ მისეს მართალია ჩვენი ქვეყანა შედარებით სუსტია, ხაიბი ქვეყანა, მაგრამ ახლა ხოკოშოს ბიზნესმენები როგორ სხვა ქვეყანაში არის ანაზღაურება, ესეთი გაუკეთო და მოსხოვონ მერე. წახალისება უნდა საფეხბურთს და ესეთი ტალანტები ანდონ ინდონეზიას რო ყავდეს უცხანაირად გამოიყენა 12 წელს მიიღეს 1,000,000 ჰონორარი ხო დინამომ და ეხა რეალი სიტი და ეს
დიდი გუნდები რო დადიან რა აზიის ტურნეში ამერიკა უზარმაზარი ზუსტად იგივე ვარიანტი ფეხბურთი არის უზარმაზარი ბიზნესი თახა შეიცვალა რა რაოდენობა თორე ზუსტად იგივე ვარიანტია რა წავიდა დინამო მიიღო ის მილიონ ნახევარი ახლა გუნდს რო მოხმარებოდა ხო იქნებოდა რეალი საქართველოსი ერთადერთი სპორტის სახეობა იყო თბილისის დინამო ქართული ფეხბურთი რომელიც იყო მომგებიანი სულ წელიწადში ჯდებოდა თბილისის დინამო 300,000 რა 300,000 მანეთი მანეთი მაშინ ხო და ერთ ტურნეზე გააკეთეთ მილიონ ნახევარი დანარჩენი სპორტის სახეობები ყველა იყო წამგებიანი აი ჭადრაკი ბიჭდაობა კალათბურთი ამ ყველაფერი წამგებიანი იყო გარდა თბილისის დინამოსი ამდენი მოგება ხოთა სახელმწიფოს მიცემული და ევროპაში მესამე ადგილზე იყო მაყურებელთა დასწრებით. ბიჭო, ჩვენთან ყოველ კვირაში 100,000 მაყურებელი მოდიოდა სტადიონზე ორჯერ სამჯერ. თქვენ წარმოიდგინეთ. პირველი იყო ბარსელონა, თუ მახსოვს, ორად მახსოვს მეორე ან რეალი ან რაღაცა და მესამე ყოველ შემთხვევაში ზედა ბატონო მანჩა, დინამო რატო დატოვეთ? თუ დაგატოვებინეს თუ როგორც იყო რა. დამატოვებინეს რა მაგის. ეგ 80 წელი იყო თუ 70 წელი? 80 წელი იყო. სხვათაშორის აი ეს ქართული ფეხბურთი გულშემატკივრები, ვიღაც ჯგუფი დამიპირისპირდა, გუნდის დამიპირისპირდნენ ხელმძღვანელობა, გუნდის შიც იყვნენ ფეხბურთელები, რომლებიც დამიპირისპირდნენ შურის გამო და ბაცა გულშემატკივრები, გუნდის ხელმძღვანელობა. კი ბატონო. და შეიკრიბა რაღაც ჯგუფი და აი ესეთი რამე გამიკეთესო რომ ბევრს მატაოსო ჰო თანამედროვე ფეხბურთს არ თამაშობს მე მახსოვს ეგ მაშინ რასაც მაშინ სკოლის მოსწავლე ვიყავი გულშემატკივარი არც ერთ თამაშს არ ვაცდენდი დინამოს გულშემატკივარი ვიყავი ბატონი მამუშარის პირადი გულშემატკივარი ყველასი და მახსოვს მაშინ რა ლაპარაკიც იყო რომ ბატონ მამუშას ასე იგი პრეტენზია ის იყო რომ ბურთს დიდხანს იჩერებს და მატაობს ნუ დააქვს ბურთი აქეთ-იქით პასი იძლევა დაგვიანებით აი ბიჭო მე რომ რა ვიცი და ბურთს ვერ ართმევდა 11 კაცი დაძლევდა კაცს და ბურთს ვერ ართმევდა ხო წარმოიდგინეთ ვინდან სტადიონიდან აი ახლა ხო არის სტადიონი ერთი ნახევარი ჩვენიერე ნახევარი მოწინააღმდეგეს ძალიან ბევრი ყოფილა შემთხვევები რომ ჩემ ემაში გვიტეს უწინააღმდეგე ვართმე ბურსა მთელ სტადიონს გადავსერადე და მივჩავიტანდი გუსეისან ერთი კარდა მეორე კარდთან ხო აი ამაში გავდიოდი ეხლა ესეთი ფეხბურთელები არ არის კაცო არა ეხლა მაგას რო გუნდმა აი ეხლა ეხლა ხო რა ამხელა თლამიდის ბურთის ფლობის პროცენტის ხო მაგრამ ეხლა გუნდები ამ ბურთის ფლობას უზრუნველყოფენ პასებით ესეთ სიგანზე ბატონი მანუჩარი მარტო აკეთებდა ამ ყველა ხო ნუ მაშინდელი ყოველ შემთხვევაში მაშინდელი ფეხბურთი ამის საშუალებას იძლეოდა და ბატონი მანუჩარი თავისი უბადლო მართლაც ტექნიკით უზრუნველყოფდა იმას, რომ ბურთის ფლობა ბურთს აკონტროლებდა თბილისის დინამო. ანუ ჩვენი დაცვიდან დასხმაში პასის გარეშე გადავდიოდი სწრაფად. და წამყვანი ფეხბურთელები დაგიპირისპირდნენ. თუ ეხა მაგასაც ხომ მნიშვნელობა აქვს ეხლა? ძალიან ბევრი წამყვანი ფეხბურთელი იყო. დამიპირისპირდნენ და რა უნდა მე წადიო და წავედი რა რა უნდა. გითხრეს წადიო ასე. ახალკაცმა დაგვიბარა მე და ჩემი ძმა და გითხრა რომ თქვენ უცხო ხელს გვიშლითო თანამედროვე ფეხბურთის თამაშიო და წადი რა წადით აქეთა ახალკაცე არისო კაპიტნე სამკლაური რო შეგავა აა ეხლა ის სხვა დრო იყო მაშინ 5-6 წლის წინათ იყო და მე ალბათ რაღაც დავაშავე თუ რა ვიცი მოეჩვენა მე არავისარ მტერი არ ვიყავი და თამაშობდი რაღაც ფეხბურთს ჩემ დროს ფეხბურთში ყიდვა გაყიდვა არ იყო ჩვენ თამაშობდით ნაღად ფეხბურთსა და აი რაც იყო რისი ყიდვა გაყიდვა არ ფეხბურთელები ის თუ თამაშები თამაშის გაყიდვა გაყიდვა ესე მეგობრობაც მაკაცობა და სოლიდარობა იყო და გეტყვით მაგალითს ხო კი ბატონო ბახტაქოვი რო ჩამოვარდა ტრაგედია ავია კატასტროფის შემდეგ პირველი გუნდი ტაშკენტში ვინც
ჩავიდა სათამაშოდ, იყო თბილისის დინამო. ჩვენი სამაში წავაგეთ. ხო, ის გუნდი ბახტაქორი იყო, ორი დღის შეკრებილი გუნდი იყო და დინამო იყო საბჭოთა კავშირის ჩემპიონი და ლივერპულ შეხვდა. ხო, ეხა ერთეულები გამო. მაშინ ზალათი არ მოინდომა. და ორი თე, ხო. ბიჭო, რაღაც ხასიათზე ვიყავით. ხო, იყო სოლიდარობა. რა მარავი ჩვენი მეგობარი დაიღუპა მაშინ, ანი, ფიოდოროვი, ხაზი პანაგისი, ეს ბიჭები. მე სხვათაშორის მახსოვს. ანუ 11 ხო მაგათო ამა. ნაკრებში რომ ვიყავი. ჩვენთან იყო ფიოდოროვი. მაშინ თქვა რომ ია ია ზნაო, მე ვიცი რომ მეო კატოტა ემაში აეროპორტი აერო კატასტროფაში მოვყვებიო. იწერა სამეთყველა კაცო. ვა, თვითონ კაცო იწერა სამეთყველა. ხო და მართლა დაიღუპა. და მე საინტერესო რა არის, იცი მაგ ამბავში რომ საერთოდ პირველი თამაში იმ ტრაგედიის მერე ფახტაქორს ჰქონდა ერევანში. ორი დღის შეკრული გუნდი იყო. ერევანში 3-0 მოუგო არარატმა და პირველი საშინაო თამაში ფახტაქორს ჰქონდა დინამოსთან, დინამო თბილისის დინამოს და სხვა შორის იმ წელიწადსაც შეიძლებოდა ჩემპიონები გავხდარიყავ. ის ორი გულა დააგდა. ჩვენ მაშინ ვითამაშეთ ეს რომელი წელი იყო? არა, მაშინ 78-ში 79-ის აგვისტო იყო. 19-ის. მაშინაც შეგვილო ჩვენ. 3 ეგ ორი ქულა დაგაკვდა ჩემპიონობა და ზუსტად. ბატონო მანჩა, ერთი რამ მინდა გკითხოთ, კიდე ერთი მინდა გადავამოწმო. ასეთი ისტორია გამიგია, რომ როდესაც თქვენ გუნდიდან წახვედით, აი მაშინ როდესაც გიშვებდნენ, დათოყიფიანმა გითხრათ, რომ აი მოკლედ იყო რაღაც ჯგუფი ხალხისა, რომლებიც თითქოს თქვენსა და დათოყიფიან შორის რაღაც დაპირისპირებაზე ლაპარაკობდნენ და თქვენ და დათოყიფიანი სპეციალურად რომელიღაცა შეხვედრაზე არ ესე იგი დასხედით, დათოყიფიანი არ გავიდა მოედანზე და ერთად ისხედით ტრიბუნაზე თითქოს რომ ხალხს დაენახა რომ აი თქვენ ერთად მეგობრები ხართ, ასეთ რამე იყო? არა, არა, ეგეთ. აა ესე იგი ესეთ ეგ მე მგონი ზღაპარი მოიგონეს და არა დათოყიფიანთან მეგობრობდი მე. სხვათაშორის მაშინ გავრცელეს ქართველმა გულშემატკივრებმა რომ მაჩაიძე ყეფიას ბაზარ აძლევს, აი ეს ქართული რაღაცა დაპერისპირების ჩამოკვდების ის ჭორი გამიცელეს და მაგრამ ჩვენ ისე დონეზე თამაშობდით რომ კაცმა რომ აი მე რო რა დონეზე თამაშობდი ფეხბურთს აი ამ დონეზე კაცმა რომ მოინდომა რომ გავარკვიო მაგალითად აი სამი ხა თქვენა და მე მაქვს ბურთი მე თან ისეთ ფეხბურთელი ვიყავი რომ სხვა ყოველთვის მიჭერდნენ ვიღაცა კასტალომი კასტალომიანი ძლების წრეველი მოგა ხო ყოველთვის აყვანილი ვიყავი საბჭოთა კავშირის პერიოდში მე ჩემი გაშვება არ შეიძლებოდა და ვიღაც კაცი ყავდა ხო და ამ დროს რომ მე გამეკეთებინა არჩევანი აი სამშორის ვის მივსე პროსო ვერ მოვასწრებდიო просто მოს შეუძლებელია ამის გაკეთება. მე არაზრს არ გამეკეთებია რომ ყიფიანიშვილს სპასი არ მიმეცას. მე ამ ამაზე თავის მასლობა ბანო მანჯა არ გჭირდებათ და ეგ არის რაღაც ის. ბატონო, აი ეს ჩორები სულ არის ხოლმე და ეგენი. იამანიზე მე არაზრს სპასო ისაო სიჩინა არაზრს სპას და თელი ამბები იყო მაშინ. ეს იმ პერიოდში მე ხა იმპერიის პერიოდი მახსოვს და ჩემი წინათაობის უფროსები რას ლაპარაკობდნენ წინათაობის გულშემატკივრები. კარგად მახსოვს და მაშინ აი ასეთი ლაპარაკები იყო მოდაში ძალიან რომ ის იმას პასს არაძლევს, ის იმაზე გაბუტულია. ეს იყო თემა ამ ბოლო დროს ხა ეგეთი თემა. ეხლაც ეხლაც ხო არის რა. ეხა ნეიმარი ბაპეზე. პარი სენ ჟერმენში და ნაპოლიში მაქვს არას არაძლევს. მარიო რუი არაძლევს. ბატონო მანუჩარ, ერთ ისტორიას გავიხსენებ, რომელიც არ ვიცი ხა რამდენად გახმაურებულია, მაგრამ ძალიან ისეთი ფეხბურთში გარკვეული ადამიანისგან გავიგე და დინამო მაშინ ხო სახალხო გუნდი იყო და ეხებოდა არა მხოლოდ საფეხბურთო საკითხები, ცოტა სახელმწიფოებრივ აცებსაც ეკითხებოდნენ ახლა. და ესეთი ისტორია გავიგე, რომ როკის გვირაბის აშენების სიტუაცია იყო მაშინ და ერთ-ერთი წინააღმდეგი ვინც წავიდა მანუჩარ მაჩაიძე იყო და რაღაც ეგეც იყო მიზეზიო, რომ დინამოდან გაუშვესო. მაშინაც პოლიტიკურ ამბავში ხმა არ უნდა მოგეღოთ, რომ ოფას გიტირდნენ იქიდან კრემლიდან და სხვათაშორის მეც აი ამ ამბავში გავეჩხირე რა. ანუ იყო ფეხბურთელების დროს. ხო, ფეხბურთელების დროს გავაპროტესტე როკის გვირაბის აშენება.
მაშინ ესეთი მოდა იყო. ეკითხებოდნენ ასეთ გამოჩენილ პიროვნებებს, აი და თქვენ რა სიტყვითო და ესეთი რამე ვთქვი. და პატრიოტული სულისკვეთებით ვიყავი გამშორული და ეს რაღაც ხო როკის გვირაბი რა თქვიდა თქო და აა ეგ სამე თაცვირზე თქვით თუ სა ჟურნალისტმა გადაიბეჭდა სათადმერზე ვარ ესე ყოფილი და მაგ გაშვების წინა პერიოდი იყო უკვე კი ბატონო კი ბატონო ნუი ეგ არ ვიცოდი მართალი ყოფილა მე ცოტა ისე ზერელეთ შევხედე მაგრამ ხო ნო აი თქვენ წარმოიდგინეთ რუსები ყველაფერს წარმოთქვენ მაშინ როგორი კაცი იყავი, რანაირად იყავი, პატრიოტი იყავი თუ კოსმოპოლიტი, მაშინ ჩვენი ქართველი სპორტსმენები ვიყავით პატრიოტები. ხო და ნუ ბრებრები ახლა მე მგონი ეხლაც ეს ეხლა რო ვიყო და ეხლაც ესე ვიქნები რა. ბატონო მანჩე, ახლა არ მინდა ისე გამოგივიდეს რომ რაღაც თითქოს ქრონოლოგიას ურევთ, მაგრამ არ შეიძლება არ შევეხოთ 1976 წლის 3 სექტემბერს და მოსკოვში ერევნის არარატთან თასის ფინალს, თასი რო აიღო თბილისის დინამომ პირველად. ო, ეს მატჩი იყო თქვენ ხელში პირველად. კი ბატონო, კი ბატონო. ეს იყო ისტორიული. ო, არა, პირველად აიღო და ნუ მაგან მაუნჩარი იყო, ხო, პირველადაც და მეორე კაპიტანი. ეს კაპიტანი რა. დაგვიბარეს თამაშის დღეს იმაში ფედერაციაში ჩვენ და სომხეთის წარმომადგენლები. ხო და შეხვედრა მოეწყო და გვითხრისო ფრთხილად იყავით თუ ახლა თქვენ ხო ისე თქვენო ქართველები და სომხები ერთმანეთთან ეგიშფებითო და ახლა ფეხბურთელები მა ითამაშეთ ნორმალურად სპორტულად თორემო რამე არ მოხდესო გვეშინიაო და მე там პირველ დამადებინეს როგორც გუნდის კაპიტანს რომ ითამაშებდი სპორტულად და არავით არ იმას არ გავაკეთებდი. უხეშად არ ვიმართოთ ითამაშები და მართლაც ესე ვითამაშე და ჩვენ გავიმარჯვეთ 3-0. ხო და 3-0-ის დროს მიზოიანი იყო ვეტერან ფეხბურთელთა იმ არა ვეტერანთა ფეხბურთ იმ არარატის ნახევისა ცენტრალური მცველი და ის მეუბნება რომ ბიჭო მოკლავენო ჩვენო თუ ძვახარო რა მანუჩა გაბინდი რა გაატანე ერთი ბუთი გაგოტანე დიო არა მეთქი თუ შემეშიდა და სვათაშორის მაგათ თავიდან ქონდათ ერთი ძალიან მაგარი მომენტი ფაქტიურად სარიელ კარში ვერ გაიტანეს შტაგას მოარტყეს ხო და ის გუმ გესარგებლად ვინუშნიდათ ო ვერვე 0-0-ზე არაჩეულობრივი არა სვათაშორის მაშინ ერევნის არატი კაი გუნდი იყო. კარგი გუნდი იყო, კი. აა 79-ის მოსკოვის დინამოზე კარგი გუნდი იყო. მაშინ მეორედ მოიგეთ თასი, ხო? მაშინაც თქვენ იყავით კაპიტანი. კი ბატონო. ყველაზე ხელხვავრიელი კაპიტანი ხართ თბილისის დინამოს. პენალტებში. კი ბატონო, რა. აი ეს თამაში მახსოვს მაშინელი თასის ფინალი. აა ძალიან ჩვენ ფაქტიურად მარანდე ვითამაშეთ საბჭოთა კავშირის ხალთა სპარტაკიადაზე. კი, ძალიან გადაწყვეტილი იყო ფინალი იყო და ხო და ფაქტიურად ამ დროს თავდამსხმელები, გუცეები, შენგელია და ყიფიარი არ თამაშობდნენ. აი ესე გავედით სპარტაკიადაზე ფინალში და წავაგით მაშინ. შეიძლებაზე იყო თავდასხმაში? ხო, აი, აყენებით ხანი მას დარასელიას ხანჩელებაზეს, შეიძლებაზე არ იყო ფორმაში და ფაქტიურად ეხლა ხო არის რომ შემთხვევები არის რომ აი მაგალითად ბარსელონა თამაშობდა თავდასხმის გარეშე. ჩვენც ესე ვითამაშეთ მაშინ და ჩვენ აი ესე მივაღწიეთ მას ხალთა სპარტაკიადის ფინალს და 2-1 წავაგით. მოდა ფინალის დროს ჩამოვიდა ყიფიანი შენგენის თასის ფინალზე. თასის ფინალის დროს და მე უკვე შეიკრა გუნდი და ვითამაშეთ და სამწუხაროდ მაინც პენალტებამდე მივიდა. არა, მოსკოვში იყო მოსკოვის დინამო. კი ბატონო. მაშინ მე რა მახსოვს ისე რომ მეორე ტაიმის შუა რიცხვი შუა პერიოდში ხიჩაკაშვილმა ტრავმა მიიღო და მე მიშაო ვეღარ ინძლეოდა. ის გააკეთა, შეცვლა გააკეთა ახალკაცმა ჩვენი გუნდის. ხო და
არ შეიძლებოდა ხენჯაკაშვილის გამოსვლა და მე ხოვა რომ მანუჩა შენი ჭირიმეო აი ფეხი ტკილო და მიმიშველი რამეო და მე დავდაქი ცენტრალურ მცველად. აა უკან დაიხრი. კი ბატონო. ხო და მე ეს თამაში მაინც მოვიგეთ. ეგ მოსკოვის დინამოს აეთო თითულებოდა ძალიან უხეში გუნდი იყო. ხო მოსკოვის ახოვიკოვია და მა კარგი რა მოსკოვის დინამო ისეთი გუნდი იყო რომ სხვადასხვა ცოტა სხვანაირ ფეხბურთს თამაშობდა ძალისმიერს და რაღაც იმას მაგრამ მოსკოვის დინამოს სხვადასხვა ჩვენ თბილისის დინამოს მოსკოვის დინამოსთან აქვს უარყო ფეხბურთი და მოსკოვის სპარტაკთან საბჭოთა კავშირის ჩემპიონატებში თბილისის დინამოს ორად ორ გუნდთან აი უარყოფითი ბალანსი მოსკოვის სპარტაკი და მოსკოვის დინამო და კიევის დინამოსთან აი ბოლოს გადაგვასწრო ბოლოს გადაგვასწრო ბატონო მანჩარ თავა დაახსენეთ და სპარტაკში როგორ მოხდა რო წახვედით ეგ ფახტაქორის მერე იყო ხო ო კი ბატონო მაშინ მე რო წავედი იმაში ფახტაქორში ახტაკორმა დაგიძახა და ისე წახვედით თუ თქვენ არა ახტაკორმა მითხრა თქვა ეს რომ შენი ჭირიმე ჩამოდიო რა მოგხმარეო რა ჩავედი მე მაგრამ მე უკვე ის რაღაცა ბავშვური ის იყო შეჯიბრება იყო რაღაცა და მე შეურაცხყოფილად ვიგზენი თავი და გადავწყვიტე აი ხარ როგორც არის ხარ აი ხარ რო არის აი გუნდის ფეხბურთელი ვარსკვლავი იცვლის გუნდს ესე შევიცვალე ბესკომა მითხრა რომ და მე თქვენ და ბატონი გოჩა გადახვედით მოსკოვის კარებს ბესკომა დაგერეკათრო ჩამოდი თქვენ შეთავაზეთ თქვენი თავი თუ ბესკომა არა გასო მე როგორ შევთავაზებ არა პეტიტო ბესკომა თხოვა რომ ძალიან თხოვთ ჩამოდი და დაგეხმარებ და ჩვენც ვითამაშეთ ერთი თვე ვიყავი რა თქვენ ახევარი ა სპარტაკში ერთი თვე იყო. ერთი თვე რა. 4 მარტს როცა თბილისის დინამო ლონდონში ვესტხემს მოუგო 4-1 იქამდე აქ ჩატარდა სპარტაკი რეალი და 0-0 მორჩა და ორივე მითამაშეთ. და აი ეგ თამაში რო გაიხსენოთ აბა რეალთან რეალთან თამაში მაშინ სანტელენა თამაშობდა დელბოსკე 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 ფეხი აი ახლაც ვთქვა ფეხი მაგრამ ფოტოცარი დელბოსკეს გადაღებული თბილისში მე მგონი ზამენაძეში შეცვლა შემოვა არა ეგ ვიდა ეგ დელბოსკეზე შემო ფოტო არის სარბიელში ვქონდა აი 30 წლის იუბილეისადმი მეძღვნე გაზეთ რო იყო იყო დელბოსკეს ფოტო არის ზამენაძე რო შემოდი პროუკაზე დიდგას ხო ბატონო მე ფეხი დამარტყა და ფეხი მათქენ აი ხრას ხრას მოდი კაცი ეგ საინტერესოა ხალხი აი ტრიბუნებზე ვის უფრო გულშემატკივრობდა სპარტაკს თუ ჩვენ უბალეშიკობდა უფრო აბა რა მაშინ ესეთი იყო ალბათ თქვენი ხატრით ალბათ ხო რა რა თქმა უნდა ბატონი მანუჩარის ხატრით ბარანდა მე მაგალითად სხვანაირად მახსოვს 97-ში მოსკოვის ტორპედო ბორდო იყო და აი თითქმის 50-50-ზე იყო ტრიბუნებზე ნახევარ-ნახევარი მაგრამ მაგდოს უკვე ალბათ გაღუებული იყო ეროვნული მოძრაობა 100,000 ბილეთი გაიყიდა და რუსები მეუბნებოდნენ რომ ბუდეტო კაცო გულშემატკივრობას გაგვიწევს ხალხიო და მე უთარე აბა როგორ არის თქო და მათ რაც 100,000 კაცი ჩვენ გულშემატკივრობდა ეგ თქვენი ხათრით იმიტომ რომ იქ იყოს ანდერლეხტთან იყო საშინელი თამაში მოსკოვის სპარტაკის წინააღმდეგ გულშემატკივრობდა ხალხი კი ბატონო კი ბატონო თონთან იყო თამაში კი ბატონო, ბევრი თამაშები იყო, როდესაც საქართველოს თბილისის დინამოს თამაშობდა. მაშინ გულ შემატკივრები და რატო წამოხვედით ერთ თვეში სხვადასხვა? არა, იქ მითხრეს რომ მანუშა რომ მაშინ ეს თამაში, იმიტომ ამიყვანა ბესკომა რომ მაგას უნდა რომ მე მიიღო მონაწილეობა მატერიის რეალის წინა. აა, რეალთან. ხო, რეალთან. იქ რო წავაგეთ, სხვადასხვის აქ ხო ნიჩიავი თამაშეთ, 0-0 და ესპანეთში მადრიდის რეალის ძინავდე ორჯერ სამჯერ გავედით 1-1-ზე. აი ცენტრი შუიდან მარტო მეკარის პირისპირ გავიდა ერთხელ გავიდა შავლო კალაშნიკოვი და ისა გავრილოვი. ა ვერ გაიტანეს თუ 1-1-ზე მეკარის პირისპირ გავედით და ვერ გაიტანეს. მაგრამ ნუ არ გვინდა ახლა ბანკაზე ლაპარაკი.
შეიძლება ძალათივე რეალმა ის ფინალი. ო რა. შეიძლება ძალათივე შეიძლება. ვერ გაიტანეს. და მე რა იყო მოსკოვის ტორპედო? ისა მოსკოვის არის და ქუთაისის. მე ქუთაისის ტორპედო რა. და გადმოიყვანეთ უმაღლესში. შეხათაშორის ჩვენ ჩამოვედით ქუთაისის, ქუთაისში მაშინ ქუთაისის ტორპედო იყო იბრძოდა გადასასვლელად, მაგრამ ძალა არ ყოფილა და მე და ჩემი ძმა მაგრამ დავემატეთ მერე შევძელით გადასვლა. რა მახსოვსო, ჩვენ ბოლო თამაში იყო და იაროსლავის შინიკთა და მთელი ქუთაისი მაჩაიძის სახის ყვიროდა. ხო და მე მადლობელი ვარ მათე და ღმერთმა გაუმარჯოს მაგათ. ბადომაჩა, რა უნდა გითხოთ? თამაშის წინ გინდება ჩესვენებაზე. წვნელი გადავალებას გაძლევდათ ხოლმე? თამაშის წინ იქე რამე კონკრეტულად გეუბნებოდათ მაუჩა რაი ესეკენი ის წინ იჩეოდა ჩვენი მომღვალი გეგმა როგორ უნდა გვეთამაშა. აი თქვენ პირადად რას გეუბნებოდათ? არა მე არაფერს არ მეუბნებოდა. იმიტომ რომ მაშინ ისეთი სახელი მქონდა რომ ჩემზე ტრენერი არაფერს ვერ ამოდა. ანუ ფაქტიურად როგორც მესია ეხლა რომ დავალებას არაზე რაც გინდა კენი ისე იყავით თქვენ? ესე ვიყავ. და აი დღევანდელი ფეხბურთელებიდან აი თქვენი პროტოტიპი ვინ არის? ბარსელონა. ჩემ დროს, ფეხბურთელს არა გუნდს რა ალბათ ბარსელონა. პედრი? ბიჭო, ჩემ დროს ხანარი ფეხბურთელი იყო ეხლა სხვანაირია. დონეს არ ვამბობ, სტილს ვამბობ. სტილი ბარსელონა მეთქი გეუბნები. აი ერთ კაცში იყო მოქცეული მთელი ბარსელონა, რომ როგორი ბედნიერება ეხლა წარმოიდგინე. მე ცულიდი, ერთად ერთი კაცი ვიყავ რომელიც ცულიდი გუნდის ტემპს. როცა საჭირო იყო მოტევდით, როცა საჭირო ვოკალებდით. თუ საჭირო იყო ვაჟი ვაჟებდით, ვაუ, კლავდით ფეხბურთს. ეც მოწერამდე დაბოდა. რუსები ძალიან იყვნენ ძლიერები ფიზიკურად. ხო და ჩვენ რომ მაგათ ამყოლოდით ამ სერბილში და ამ მომენტურობაში, ყველა თამაშს ავაგებდით. ამიტომ იყო საჭირო რომ გამოგესულო. ხო, ამოგესულო თქვა და ამას ვაკეთებდი მე. როგორი ბედნიერება ილია ბოდიში 1-0-ს იგებ ხო სიტყვაზე ვამბობ და მანჩარ მაჩაიძე ყავს გუნჩი რა და დაიჭერს ბურს აიღებს და დადის ესე კაცი შვილი ვერ ეკარება თანამედროვე ფეხბურთელებიდან ძნელებიდან აიღა ფეხბურთელებიდან ანუ ვერჩენ ვერ ადარე ბერჯერ ყოფილა შემთხვევა მაგალითად ერთი შემთხვევა მახსოვს ზარე ღორულში ლოკრატე ზარე ფიზიკურად ძლიერები არიან და კუნთები ასკლებათ რა და სერბელი უნდათ რა და ჩავედით ზარიაში. ხო და მაშინ ზარია გახდა ჩემპიონი და მეორე წელს ჩავედით სათამაშო და ზარე ვოროშილოვი რო გასვეთამაშები და დავეცათ ეხლა თამაში და ეს რუსები გაგიჟებულები არიან უკრაინელები კუნთები ასკლებათ და სერბელი უნდათ. ხო და ოღონდ არბენინე. ოღონდ არბენინეტო. ოღონდ არბენინე და გავაჩერე ბურთი და დავდექი მოედნის ცენტრში. მოდიან ეს მოწერანეგი მოვა ორი კაცი მოვატყვებ და მოწერანეგის ცენტრში რომ მოატყვებ ის შერდება აი როგორც ტორიადორი რო არის და ხარი რო გაჩერდება ეგრე იყო რომ ფეხბურთელებს ვაჩერებდი. ხო და ჩერდება ეხლა ეს კაცი და მანუჩა რადაიმეა არა მე უთხრნიეთნი იგი ატნიმი არა ატნიმი თქო და ხალხი იქიდან ყვირის მაჩაიზე ნიპრევნა იგრეთ პუსო ვიგანი წევო სპოლია და არ არასდროს თამაშობს არ მოიცავს წესებს და გააგდეთ შენც არ მოიგინე რომ მიდი და წაართვი ანუ ვერჩენ ვერ ადარებ ილია არა სტილით ილია აბსოლუტურად ბატონი მანუჩარის სტილის ფეხბურთელი თანამედროვე ფეხბურთში არ არსებობს და აი წარმოიდგინე ადამიანი რომელსაც აი რასაც ზანდის გადაუგდე ბურთი და დაასვენებს დანარჩენათკაც რა იმიტომ რომ დაიჭერს ამ ბურთს და უნდა აქიდან იქით სავა ესე იგი რამხელა ის არის რომ როცა გუნდი იგებს მაგ დროს რა მაგარი თქმა აი ერთ-ერთ ოლზე ბურთის დაჭერა რო გინდა არგენტინაში აი რიკერმა რო თამაშობა ეგენი რამხელა მნიშვნელობა აქვს იცი რომ მოედნის ცენტრში მოედნის შუაგულში რო გაჩერდე ხო ბურთის დაჭერა ამოგასულა რო გაჩერდე და ყველას აჩერებს ყველას აჩერებს და მოწერანეგე ჩერდება აი ამას უკეთებდი რუსებს. ამ პარტნიორებს რო არაქათი გამოცდილიათ უკვე რა, ვეღარ დადიან, ბატონი მანუჩარი იტრიალებს ბურთან ერთად და ესენი ისვენებენ. ხო რა კაცო. რაღაცა 2 წუთი გარდა ამისა მეტოქეს სისტაფე უარდება. ხო, მეტოქეს ეს. ბსაჯი მეუბნებოდა მაჟაიძე,
ადაი მეჩო მედიენი და ა საჯეგავდან მეცი მურტი მეცი მეცი რა შეშეს მეცი მურტი ხოდა ეს რასიზმ ესე იყო საჭირო იყო თო რუსებთან ძალიან ძნელი იყო აყოლოდი სიბირში წააგები ყველა თამაშ თუ ო ეხლაც ეგრეა ეხლაც ესეა თუ არ უნდა ცვალო ტემპი ხოდა ჩვენ ისეთი ტემპი ხოდა შემუშავებული რომ ამისთან რაღაც ვაკეთებდით. Ну цебо ქონდა ადამიანს ფეხზე რა ეს ბურთი მიეწებებოდა და მორჩა რა არც იქით გადავარდებოდა არც აქით გადავარდებოდა. ანუ მამუჩა რა იმ სოფლიო ჩემპიონატი იწყება მალე და საერთოდ ვისკენ არის თქვენი სიმპათიები გულშემატკივარი და რასელოდებით? მე საერთოდ ბრაზილიელები ისა ვარ. გულშემატკივარი მაგრამ შენ იცოდი ეგ და მაგითო ხე? არგენტინა და ბრაზილია. არგენტინა ეგ აღარვი ეგ აღარ მომწონს ესპანეთი ესპანეთი ადამ აჩარ საბჭოთა კავშირის ნაკრებზე ვთქვა რა ის უბრალოდ ბრაზილიასთან და არგენტინასთან გაქვთ ხო ნათამაშები ხო და ნაკრების შემადგენლობაში მე ვარ ნათამაშები რიველინოსთან ზიკოსთან არდილესთან ბერტონისთან ლუკესთან ტონსტაოსთან ხო და ასე სამხრეთ ამერიკის ვარსკვლავი. ე მაგათი დიდესი ვარსკვლავი. მაგათი ფეხბურთი მომწონდა რა. ზიკო ხო არის ხუთეულში ერთ ბრაზილიელს აუგებს ფეხბურთას. თუ არა? არა, ძნელია. 10ეულში ხო არის? ძალიან დიდი ფეხბურთელი იყო. ახლა ესე ხუთეული და 10ეული. ძალიან დიდი ფეხბურთელი. ხალხაო. ე სამწუხაროდ ის ფეხბურთი რასაც ჩვენ თამაშობდით მოკვდა. საქართველოში დამთავრდა ის ამბავი. ეხლა მე ვარ მაგაზე გაგიჟებული რომ ბიჭო სისტემა ცხოვრების სისტემა შეიცვალა. ჩვენ ცხოვრობდით კომუნისტურ წყობაში რა. ამ დროს შემთხვევაში იმ შემთხვევაში ჩვენ არ ვიღებდით ფულს. ფაქტიურად უხერხემლოდ თამაშობდით და ეხლა ყველა საზოგადოების ფეხბურთელი ტოპ გუნდები მილიონერები არიან. 7 მილიონზე ნაკლები 5-6 7 მილიონი იყო. ამან არის ფეხბურთელი, მაგათთან თამაში ძალიან ძნელია. ესა ხო გიწევდათ ეს ლივერპულები და რეალები და ჩავიხდი და ჩემ დროს 5 მილიონს მიერთი და გუნცუხდი და მე თვითონ მიზრმაწლებდა და ფულს. ანუ დინამოს 5 მილიონი და თქვენ კიდე ცალკე. კი ბატონო. ანუ ამ საბჭოთა კავშირის წყობის გამო ვერ მოხერხე. ვერა კაცო, მამაჩემს და დედაჩემს გადაასახლეთ ციმბირში. და რა უნდა მექნა მაგის ეს? წეგან სანამ შემოვიდოდით თქვენ ამბობდით რომ ამხანაგორი თამაში იყო იმასთან ტრაბზონსპორთან და მაშინაც ტრაბზონსპორის მან რა ქვია პრეზიდენტმა პრეზიდენტმა მაშინ ფული თავი ჩემოდით ამოიღო გავსებული ფული და აი ეს ბიჭი მომეცილდა თქვენი ჭირიმეთო და ამ ფულსა ტოვებო. ამ თურქების პრეზიდენტმა ჩამოიტანა ჩემოდანი? კი ბატონო. ამხანაგურ თამაშზე იყვნენ ერთი დღით ჩამოსული ტრაბზონსპორი. ლოკომოტივზე ითამაშეს ნახსოვს, ვიყავი მაგ თამაშში. ერთ მომენტი გავიხსენოთ, ოდესაში მოხდა ეს ამბავი, რაღაცა საჭთან შეკამათებები იყო და დარასელია და დარასელია მე მგონი გააძევეს ხო მაგ მომენტში და აი თქვენ და ეს ყველაფერი იყო მაშინ გულშემატკივრების ბრალი, ამაინ ფეხბურთთან ახლოს დგომი ხალხის ბრალი, რაღაც შაიკა, ვიღაცა არა ფორმალები შეიკრენ და გამაგდეს რა გუნდიდან. საჭთან საჭ შევეკამათე რაღაცაზე და თამაშის მერე გამაგდო საჭმა. გასახდეცი მაჩვენა წელი. ნიზას რო ეძებ. ხო, წითელი მაჩვენა და თურმე ჩაწყობილია და რა ვიცოთ მე მაგას. ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დღეს გულშემატკივარს, ვისაც დღემდე რაღაც ეჭვიათ ამ საკითხთან დაკავშირებით, პირდაპირ და გაჭრით უცხრათ აგერ ბატონ მანჯარზე ეტყვის, რომ არანაირი კონფლიქტი თბილისის დინამოს ორ უდიდეს ვარსკვლავს შორის, მანუჩარ მაჩაიძეს და დავით ყიფიანს შორის არ არსებულა და ეს არის უჭორი და ტყუილი. ბიჭო, ტყუილი აბარა არე კაცო. სხვათა შორის ერთ კინორეჟისორს უთხრეს, რომ აბაო მაჩაიძის თამაშ დააკვირდიოთ, გადაუღეო მაგასო. ჩემი და თუ მისებს ყიფიანს პასო. და გადაიღო ერთი ჟურნალისტი დამდევდა და მიიღებდა სურათებს. სურათებს ქა ტელევიზიას. მარტო მე მიიღებდა და აა რო პასუ აძლევდა. ხო, კი ბატონო. და ყველაზე მეტი გამოვიდა რომ ყიფიანს ვაძლევდი პასუ.
ყველაზე მეტი პასი თქვენ მიეცით თანაგუნდელს. ყველაზე მეტი პასი მე მიეცი ყიფიოს. უბრალოდ ისეთი ამბავია, აი მე რო ვთამაშობდი ფეხბურთს, ისეთი სიტუაცია იყო, რომ იქ უბრალოდ ვერ გაარჩიეთ, აი სამიდან ვის მივსე და ვის არ მივსე, ამის განსაზღვრის დრო არ მყოფნენ და კაცო. პერსონალურად მიჭედნენ და ეხლა მე რო გამეკეთებინა თქვენ შორის არჩევანი, შენ მოგცეთო, შენ მოგცეთო, შენ დავკარგავდი და ვერ ვითამაშებ. ნუ ანკე სურათი რა იგივე ადამიანს რატო უნდა მისცეს ეს სიტუაცია? არა, მეორეც ერთი აი სულ ყველაფერს თავი დავანებოთ. ის გუნდი როგორ იქნებოდა ძლიერი, როგორ მოიგებდა ამდენ რაღაცას თუ მოიგებდათო? 10 ნომერს პას არ მისცემ ეხლა, რა ვიცი. გასაკვირველია. ეგეთი ამ ბუნებაში არ არსებობს. აა, ეგეთ რამე არის. რატო მაუნჩარ? აი ილია ბაბუნაშვილის ძველი სტატია უნდა გაჩვენა თქვენს შესახებ სარბიელში 99 წლის ასა. აი ნახეთ. ორი და აი ორი. ეს არის ჩემი სტატია, ლაპარაკი არის მორწამზე, ერთი პარკ დე პრენსზე და მეორე რაზდანზე და მთავარი, ანუ მთელი თქვენი კარიერა ამ ეს ორი წამი და მთავარი იყო მთელი თქვენი კარიერა ასე ამ სათაურში გამოტანილი და ნუ ეს თქვენზე არის. ეს სტატია აღწერილია თქვენი ეს. მოგვიდა ჩემი დიდი სიმპათია თქვენს მიმართ და თქვენი ნიჭის და დამსახურების მიმართ. ე, რაცა მივარჯიშია. ეს ფოტო გახსოვთ ბატონო? ესა, არა, ნუ ხშირად ქონე ესეთი. ეს მოსკოვის პატაკის ძინავდე გარეთ. ხელაზე აწელ. არგეთ ბატონო მამჩ. კაი ბატონო. დავამთავროთ. კი ბატონო. მე მგონი ესე საინტერესო ლაპარაკი იყო, რომ ეს დრო თვალს და ხელშვა შემოგვეძლო. და გვენანება ბატონო ანუშერთან საუბრის დასრულება. დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა.